არის ეს კანონპროექტი, რომელიც ეხება პრეზიდენტის უფლებამოსილებას. სამთვიანი განხილვების ბოლო ეტაპი. პარლამენტი საკონსტიტუციო ცვლილებებს კენჭს უყრის. მისცემს თუ არა ხმას უმცირესობა. საპრესო ოპერას დაემსგავსა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვის თემა. მე მაქვს რომ ჩვენი კოლეგები უმცირესობიდან ჩამოყალიბდებიან და თავის პოზიციასაც მოგახსენებდნენ. სრულიად იმისა რომ ძალათი და ხელის გადაგრეხვით გაიტანონ რაღაც საკითხები ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელი. და გადაწყვეტილებას მიიღებს ნაციონალური მოძრაობა და როგორ დასრულდება რთული სასესიო კვირა. უმრავლესობის ლიდერი დავით საგანელიძე და უმცირესობიდან მიხეილ მაჭავარიანი პოზიციაში.